მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე და თქვენთვის გაიშლება დღეს აი ეს ორი დასტა, ჩვეულებრივი, კლასიკური პოკერის დასტა, რომელსაც აქვს ამავე დროს თავისი მნიშვნელობაც და ტაროს მნიშვნელობაც შეთავსებული. აი მაგათად ჯვარი, ეს ნიშნავს ტაროში კვერთხებს. ყვავი ტაროში ნიშნავს ხმლებს და ასე შემდეგ. და აგრეთვე მეორე დასტა, რომელსაც მოვიშველიებ საუბრის დროს, ეს არის წითელი და შავი ბრილიანტები შეყვარებულებისთვის. ესე იგი, დღეს ჩვენ ვშლით ტაროს კარტს ასეთ თემაზე: რასურს ეხლა, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში, რასურს ეხლა ამ ურთიერთობასთან მიმართებაში, თქვენთან მიმართებაში რა უნდა, რა ურთიერთობაა ეს, როგორ თვალზე გიყურებთ. დაისმევა ექვსი შეკითხვა და ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ესე იგი, რასურს ეხლა, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია, რაც გაშხერდება ახლა რამდენიმე წუთში. პირველი შეკითხვა: თქვენ ორნი როგორ ხედავთ კარტი, როგორ ხედავთ თქვენ ორს, რა ურთიერთობა ეს, ხო? რა ურთიერთობა, აბა ნახოთ, შევეკითხოთ. მეორე, როგორ თვალზე გიყურებთ? საინტერესოა რა, რაც თქვენ არიცით და რაც იცის კარტმა უკვე. როგორ თვალზე გიყურეთ, რას ფიქრობს თქვენზე? მესამე, მისი სურვილი დარჩეს ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა, ხო გაინტერესებთ, სურს თუ არა ამ ურთიერთობაში დარჩეს? აბა ვნახოთ. მეოთხე, როგორ ხედავთ სამყარო ამ ურთიერთობაში? მეხუთე, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. და მეექვსე, საბოლოო პასუხი. ამ საბოლოო პასუხში იქნება, ნუ, დასკვნითი ინფორმაცია, რა გელოდებათ აი ამ ურთიერთობაში, როგორ გაგრძელდება, როგორ დასრულდება თუ რაც იქნება. ვნახოთ, პირველი, თქვენ ორნი, რვიანი კვერთხები. რვიანის კვერთხები, რვიანის ჯვარი, ეს ნიშნავს შეხვედრას. რვიანი კვერთხები, ეს არის კიდევ მოულოდნელი სიხარული, მოულოდნელი ბედნიერება, დიდი ბედნიერება, აი ამ ბედნიერებასთან შეხვედრა. ესე იგი, ვინაიდან ჩვენ ვსაუბრობთ ორ ადამიანზე, თქვენზე და მასზე, ესე იგი, სავარაუდოდ ეს არის შეხვედრა და ბედნიერება, რომელიც აი ამ შეხვედრას ახლავს თან. ჩამოვყალიბდი. ამ შეხვედრას რომ ახლავს თან, ის ბედნიერება ჩანს აი ამ არგანზე. მეორე, როგორ თვალზე გიყურებთ? ეს არის ხუთიანის თასები. ზოგადად ეს ურთიერთობა არის რთული. არის კამათი, არის ცოტა გაუგებრობაც და არის ძალიან ბედნიერი წუთებიც. იცით, როგორი ურთიერთობა, აი ტკბილ მწარე რაღაცნაირი. აი ეს მწარე მომენტები რომ არიყოს, აღარ იქნებოდა ისეთი ტკბილი. სულ ყოველთვის კარგი ურთიერთობა ცოტა არიყოს მოსაწყენია. როცა ასეთი ცოტა ნეგატიური მომენტები ურევია, ეს ურთიერთობა არის უფრო საინტერესო, უფრო საინტერესო. ეს ურთიერთობა არის განვითარებადი. ჯერ თქვენ კარგად არიცნობთ ბოლომდე ერთმანეთს და ამიტომ ძალიან ნუ გაასერიოზულებთ, თუ ვთქვათ ეს პატარა კონფლიქტები, რომ როცა იქნება, ძალიან ნუ მისცემთ რაღაც სერიოზულ ელფერს. მესამე, მისი სურვილი დარჩეს ამ ურთიერთობაში, ნახოთ აბა. მისი სურვილი დარჩეს ამ ურთიერთობაში. შვიდიანის მონეტები. არის მისი სურვილი, ეხლა ამ ეტაპზე მისი სურვილი არის, მაგრამ აი რამდენად გაგრძელდება, ეს უკვე ორივეზეა, თქვენზეა, ორივეზე დამოკიდებული. და ვნახოთ, აი აქ რას მიპასუხებს.
დამატებითი დასტა, წითელი და შავი ბრილიანტები, ვნახოთ აბა რას მიპასუხებს, ესე იგი მისი სურვილი დარჩეს ამ ურთიერთობაში თუ გავიდეს. ვნახოთ აბა როგორ უპასუხებს ეს დასტა. აქვე. აი აქ ჩანს თქვენ შორის ძალიან ისეთი მიზიდულობა. ეს არის ფიზიკური მიზიდულობა. უფრო მეტად ფიზიკური ვიდრე სულიერი. ძალიან მოსწონხართ, ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. ნახოთ შევხედოთ აბა. შევხედოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მეოთხე, როგორ ხედავთ სამყარო ამ ურთიერთობაში? ნახოთ. როგორ ხედავთ სამყარო ამ ურთიერთობაში? დესტრუქციული ძალები, რომლებიც ძალიან მოქმედებენ თქვენზე. მისი ყოველი ნაბიჯი თქვენზე ძალიან ისე მოქმედებს, ისე გულთან მიგაქვთ. ფიქრობთ, რომ აი არ წავიდეს თქვენგან, რომ გარაგაშველებად მის გარეშე. ვერ წარმოგიდგენიათ ცხოვრება მის გარეშე. გიყვართ, მოკლედ გიყვართ. აი თქვენ ხართ მთლიანად მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ. დესტრუქციული ძალები, რომლებიც აი როგორც მარიონეტი ისე გათამაშებენ აი ეს ენერგიები. ამიტომ ჩემი რჩევა აქვე, რომ აკონტროლოთ თქვენი გრძნობები. აკონტროლოთ და ცოტა შეამციროთ აი ეს გრძნობები და რაღაც სამოძრაო სივრცე გაზარდეთ თქვენს ტვინში, თქვენს აზროვნებაში. რომ რაღაც დამოუკიდებელ, გადამოუკიდებლად გადაწყვეტილების საშუალება გქონდეთ აი ამ ურთიერთობაში, თორემ აი ამის საფუძველზე თქვენ დამოუკიდებლად ვერაფერს ვერ გადაწყვეტავთ. თქვენ მთლიანად მოქცეული ხართ აი ამ პიროვნების ზეგავლენის ქვეშ, აი ამ გზნობების ზეგავლენის ქვეშ. კარგით. შემდეგ მეხუთე, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ну, იმედი არის. იმედი არის, პერსპექტივა აქ არ ჩანს, უფრო იმედი ჩანს, რომ იმედი გაქვთ, რომ გაგრძელდება. ნახოთ აბა წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხოთ. რამდენად და როგორ ხედავს წითელ და შავ ბრილიანტების დასტა თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას? ნახოთ. ნახეთ. ხედავს. სხვათაშორის ბედნიერი სიახლოვე, რომანტიკული ახლობლების დონეზე, სხვათაშორის ისეთი ურთიერთობა ჩამოყალიბდება, რომ ახლობლებს აგებინებთ. ოჯახები, დედა, მამა, მშობლები, დები, ძმები. ახლობლების წრეში ხართ უკვე. ნახეთ? იმდენად ვითარდება თქვენი ურთიერთობა. ეს არის უკვე რომანტიკული, უკვე მაღალ საფეხურზე ასული თქვენი ურთიერთობა. უკვე სულიერების დონეზე, მენტალურ დონეზე განვითარებული ურთიერთობა, როცა უკვე ორივე მხარე ფიქრობს დაოჯახებაზე. ორივე მხარე. შეგიძლია დაასკრინოთ, ვისაც გინდათ ახლა ეს ინფორმაცია, რომ უფრო მეტად იმუშაოს თქვენს პირად ცხოვრებაში, როგორც გზანკვლევი. იმუშაოს, ეს არის ერთგვარი პროგრამა. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ახლა ვინც ნახავს ამ ვიდეოს ამ დასათაურებით, რას ურს ახლა და რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში? სავარაუდოდ მისთვის იქნება ეს და მასთან იმუშავებს აი ეს არკანი. ამ არკანის ინფორმაცია. ეს იყო აი აქ მეხუთეზე. და ბოლოს საბოლოო პასუხი. ეს არის ორიანის კვერთხები. ეხლა ამ ეტაპზე ჩანს თქვენი ურთიერთობა, დასაწყისი ეტაპია, დასაწყისი. ხოლო აი ეს კი, ეს არის უკვე ბოლო კადრი. ხო, რა შეეხება დასაწყის ეტაპს? ეს არის განვითარებადი ურთიერთობა, როგორც გითხარით, და პიროვნებას აქვს უკვე ჩაფიქრებული გეგმაში, რომ თქვენთან მიმართებაში როგორ უნდა წარიმართოს ეს ურთიერთობა. ნახოთ აბა აი ამ გეგმასთან დაკავშირებით რა პასუხი აქვს წითელ და შავ ბრილიანტებს. აი აქ ჩანს, ნახეთ, გეგმაში არის
რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად ყოფნა, მაგრამ არის მესამე პიროვნება. თითქოს აქ არის სამკუთხედი. მესამე პიროვნება, რომელიც თანდათანობით ჩამოშორდება. Და არის მოწყენილი საკმაოდ. ჩამოშორდება ეს მესამე პიროვნება, სხვა რა გზა აქვს? დაინახავს, რომ თქვენ უფრო ახლოს ხართ ერთმანეთთან და თქვენი გულები რომ ერთმანეთთან ახლოს არის და ის ავტომატურად ჩამოშორდება. ბუნებრივია. ეს ასე მოხდება. და აქვე მინდა ეხლა ესენი ავიღოთ ყველა. ყველა ავიღოთ და საბოლოოდ შევეკითხოთ. საბოლოოდ შევეკითხოთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა დაოჯახების დაგვირგვინებით, აი დაოჯახებით რომ დაგვირგვინდეს, აი ისე. ბრახოთ, ეს უკვე უნდა შევეკითხოთ, აი ამ წითელ და შავ ბრილიანტებს. თქვენი ურთიერთობის დაგვირგვინება, დაოჯახება, როგორ ხედავ წითელი და შავი ბრილიანტები თქვენს დაოჯახებას. ვისაც რა თქმა უნდა სურს რომ დაოჯახდეს. პიროვნება, რომელიც გრძნობებით არის. თუ თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, თქვენ გიყვართ ძალიან ის ქალბატონი. თუ ქალბატონი ბრძანდებით, მაშინ გეტყვით, რომ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას ძალიან უყვარხართ. ძალიან. ოთხიანის თასები. მეორე გული, ოთხიანის თასები. ოჯახურ სიტუაციაში ძალიან ისეთი კარგი შეხვედრა. შეიძლება გაცნობაც მოხდეს უკვე. ოჯახების დონეზე. გაცნობა. მოკლედ საუბარი არის ურთიერთობაზე, რომელიც არის სერიოზული ორივეს მხრიდან. ეს არ არის გართობა. ეს არის ერთმანეთის მხრიდან ძალიან სერიოზული დამოკიდებულება, როცა ორ ადამიანს უნდა ერთად ცხოვრება და გადაწყვეტილი აქვთ ეს ერთად ცხოვრება. ათიანის კვერთხები, ამისთვის აკეთებთ ყველაფერს. თქვენც და ისიც. ათიანის კვერთხები, ეს არის უკვე როგორ რაღაც, ეს უკვე გადაწყვეტილია. და, ну, გძელდება ასეთნაირად ინფორმაცია კიდევ და ისა შეგახსენებთ, რომ საბოლოო პასუხი იყო აი ისე ძირს დაჭდა ეს. ნახეთ, რომ ავჩეხე, ისე ძირს დაჭდა, აი ეს არგანი საბოლოო პასუხი, აი ეს არის მოკლედ თქვენი. ვისაც აინტერესებს ეს თემა, რომ ჩაფიქრებული პიროვნება ბოლოს რას გადაწყვიტავს, რას გადაწყვიტავს. როგორი ხართ მის თვალში, რას ფიქრობს, როგორ განვითარება ექნება თქვენს ურთიერთობას, აი ასეთი განვითარება ექნება. მე მგონი თქვენ თვითონვე ხვდებით, როგორი განვითარებაც ექნება. ბედნიერი, რა თქმა უნდა, თქვენ ორნი ბედნიერად გრძნობთ თავს, შინაურების წრეში ხართ უკვე. ქორწილი, რომანტიული, რაღაცა ისეთი ძალიან ისეთი კარგი შეხვედრა. ჯრისწერა და ასე შემდეგ. ბედნიერი, ბედნიერი კარტია მოკლედ, ბედნიერი კარტი. მინდა გისურვოთ შემოკარგებო სულ ბედნიერება. სულ. თქვენს გულს რო გაიხარდება აი ესეთი ბედნიერება. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ შესანიშნავი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ტაროსთვის ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ რომ ყოველდღე ასე გავშალოთ თქვენთვის სრულიად უსასყიდლოდ ტარო სხვადასხვა თემებზე და საკითხებზე და აგრეთვე ეს მოწონება აუცილებელია ტაროს არხის წარმატებისთვის და განვითარებისთვის. რისვისაც დიდ მადლობას გეუბნებით ყველას თქვენ. დიდი მადლობა რომ ისმენთ, რომ მიყურებთ ყოველდღე ხართ ჩემთან ერთად. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. დაგირეკავთ ვიდეოს ზარით, თქვენ დასვათ შეკითხვას ტაროსთან და მე მოგაწოდებთ ინფორმაციას. თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. თქვენს თვალწინ. თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენი მხარე გამორთოთ ვიდეო და მე ვერ დაგინახავთ. ასეთნაირად ანონიმურობა აბსოლუტურად დაცული იქნება. მე არ მეცოდინება არც თქვენი სახე, არც თქვენი სახელი, არც თქვენი გვარი. რაზედაც გინდათ, იმაზე დასვით შეკითხვა.
მინდა გიცუროთ კიდევ ერთხელ. ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.